მოგესალმებით ჩემო საყვარელო, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო. მე ვარ ქეთი სესიაშვილი, სპეციალობით და პროფესიით ჟურნალისტი. დღეს ტელეკომპანია პეკატევის დამფუძნებელი, ერთ-ერთი დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი. მე ყველას მინდა მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ თქვენ დგახართ ტელეკომპანია პეკატევის გვერდით. თქვენ რჩებით ერთგულ მაყურებლად, ემიტომ რომ მე ეს ყველაფერი დავინახე იქიდან და გამიასკეცდა ეს გრძნობა იქიდან გამომდინარე, რომ 2017 წლის 7 იანვარს, უფრო სწორედ 6 იანვარს, შობამდე დაახლოებით 2-3 საათით ადრე, ჩვენი ტელეკომპანია გამორთეს. როდესაც ეს გამორთვის შესახებ მე შევიტყე ტელემაყურებლისგან, ემიტომ რომ იმ მომენტში დაკავებული ვიყავი სტუდიური მუშაობით და სიმართლე გითხრა ტელევიზორს არ ვუყურებდი. და როდესაც დამირეკეს ტელემაყურებლებმა თუ რატომ არის გამორთული ტელევიზია, მე მხოლოდ და მხოლოდ მაშინ გავიგე. დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ასეთი განგაში ატეხეთ თუ რატომ იყო ტელეკომპანია გამორთული. და ამის შემდეგ მომდის შეტყობინება, სატელეფონო შეტყობინება, რომ ჩემი ტელევიზია გამორთული იყო ფინანსური დავალიანების გამო სერვერიდან, რადგან მე მქონდა იმ მომენტში დავალიანება, ანუ სტრიმის დავალიანება, საიდანაც გადის ჩვენი სიგნალი. და მაყურებელთა თანადგომით, იმიტომ რომ ჩვენ დამფუძნებლებს, მე ქეთი სესიაშვილსა და ჩემს მეუღლეს ზაქარია როჭიკაშვილს, რომლებიც გახლავართ ამ ტელევიზიის დამფუძნებლები, მეტი ფინანსები აღარ გაგვაჩნდა. მაყურებელთა თანადგომით 2 დღეში ჩაირთო ჩვენი ტელევიზია. მე ამის თაობაზე მადლობას გეუბნებით აი ასეთი გულისხმიერებისთვის, ასეთი სიყვარულისთვის, რადგან გრძნობთ, რომ ჩვენი ტელევიზია მართლაც დამოუკიდებელია და მართლაც ობიექტური სიტყვის მთქმელი. დიახ, ჩვენ ბევრი ტექნიკური წუნი გვაქვს, ექიდან გამომდინარე, რომ მიუხედავად მცირე დროისა და ჩვენი ჩვილობის ასაკისა, უამრავი რამ გადავიტანეთ იმისათვის, რომ ტელევიზიაში არ, უფრო სწორედ ეთერში არ გასულიყო ტელევიზია, ტელეკომპანია პეკატევი. ამ ხნის მანძილზე ბევრი კატაკლიზმა იყო, ბევრი მომენტი იყო ჩვენს თავს, ასე ვთქვათ, დაინტერესებული პირების მხრიდან, არ ვიცი ეს ხელისუფლების წარმომადგენლები იყვნენ თუ ასე შემდეგ. მოკლედ, უნდოდათ ჩვენი ხელში ჩაგდება საამისო თანხას გვთავაზობდნენ, რაზედაც ჩვენ არ წავედით. აი ამის გამო მოგვიხდა ჩვენ დატოვება იმ ქალაქის, სადაც ტელეკომპანია იყო გადასული. ეს გახლდათ ქალაქი რუსთავი, ჩვენი ქონდა პავილიონებიც, სცენაც, ყველაფერი საიმისო, რომ ჩვენ გვემუშავა ნორმალურად და იმ პრინციპით, რომ საქართველო მხოლოდ თბილისი არ არის და ჩვენ საქართველოს ნებისმიერი ადგილიდან შეგვეძლო მაუწყებლობა, მაგრამ თურმე ასე არ გამოვიდა. მოკლედ, ასე იყო თუ ისე, არ ჩვენ და არ ჩვენმა პატარა ჟურნალისტებმა, კოლეგებმა, ცისკარას, საბავშვო ტელესტუდია ცისკარას ბავშვებმა არ დავთმეთ ჩვენი ტელეკომპანია და იმისათვის, რომ მართალი სიტყვა გვეთქვა ჩვენ და მაყურებლისთვის, ეს მართალი სიტყვა მიგვეწოდებინა, ჩვენ დავრჩით ისევე დამოუკიდებლები და ანუ არ მივყევით ცდუნებას. მაგრამ ახლა გთხოვთ დახმარებას, ერთ-ერთმა დამფუძნებელმა უკვე გააკეთა თქვენთან მიმართვა და ასეთივე მიმართვას ვაკეთებ მე. ტელეკომპანია პეკატევი უნდა მაუწყებლობდეს, მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ ეს არის ხალხის ტელევიზია, ეს ამბობს ხალხის სათქმელს, ეს საუბრობს ხალხის პრობლემაზე, არა ვიღაცის ინტერესიდან გამომდინარე, არამედ ხალხის ინტერესიდან გამომდინარე. და ამიტომ თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ამ ტელევიზიამ უნდა იარსებობს, ეს ტელევიზია უნდა იყოს და უნდა ამბობდეს თქვენ სათქმელს, მაშინ უნდა დაგვიდგეთ ისევ და ისევ მხარში. მე კი სანამ ჩემს გამოსვლას დავასრულებდე, მინდა მადლობა ვუთხრა იმ გულისხმიერ ადამიანებს, როგორიც არის ჩვენთვის უცნობი ადამიანები. ესენი გახლავთ, მე ამონაწერიდან, საბანკო ამონაწერიდან შევიტყე, ესენი არიან ქალბატონი თინათინ ბაიაშვილი, რომელმაც შემოწირა ტელეკომპანიას
თანხა იმისათვის, რომ სტრიმი ჩართულიყო, ასევე ბატონი ბიძინა თავბერიძე, მასაც არ ვიცნობ, მე ის სოციალურ ქსელში მოგზებნე და დიდი მადლობა ვუთხარი, ასევე ქალბატონი თამარ შაქარაშვილი, ასევე უცხოეთიდან შემოგვეხმიანა ბატონი ირაკლი გოცირიძიშვილიშვილი, შემდეგში შევიტყვეთ, რომ ირაკლი გოცირიძიშვილიშვილი იყო, არის ბატონი გიორგი გოცირიძე, რომელმაც თავისუფალ მედიას ასე განაცხადა, რომ მე მხარს უჭერ თავისუფალ მედიას, თავისუფალი მედიის განვითარებას და მხარში ვუდგავარ ამასო. ირაკლი გოცირიძე გახლდათ თავისუფალი დამოუკიდებელი გაზეთის იბერია სპექტრის დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი, რომელიც საკმაოდ რეპრესირებული პიროვნება იქნა და ის თავისი ეროვნულობისა და სიმართლის გამო, ისევე როგორც გურამ შარაძე და კიდევ ბევრი ქართველი მამულიშვილი, არ დაინდეს და დღეს ბატონი გურამ უფროსოედ ირაკლი გოცირიძე ცოცხალი აღარ არის, მას მთლიანად იგი თავისი ოჯახით იქნა რეპრესირებული, მაგრამ ირაკლი გოცირიძის სახელი დღემდე შემორჩა ქართულ საზოგადოებას და მთლიანად მის სამშობლო საქართველოს. მე არ მინდა სიმართლე გითხრათ, რომ ვიყო მაინცა და მაინც წამებული და წამებულის გვირგვინი მედგას თავზე, ეს არ არის ჩემი ჰობი, მაგრამ ის, რომ სიმართლე უნდა ვთქვათ და ის, რომ მართალ ადამიანს და სიმართლის მთქმელს ცხენი შეკაზმული უნდა ყავდეს, ესე ძალიან კარგად ვიცით. ხო და ჩვენ მაინც ვამბობთ სიმართლეს, ჩვენ ვდგავართ უფლის გზაზე, ჩვენ ვდგავართ იმ გზაზე, რომელსაც ობიექტურობა და დამოუკიდებლობა ქვია და ჩვენი პრინციპია მამული ენა სარწმუნოება და ასევე ის სლოგანი, რომელსაც ქვია გაუმარჯოს დამოუკიდებლობა თავისუფალ საქართველოს, ჩვენთან არს ღმერთი. ხო და ჩვენ აი ამ პრინციპით მოვდივართ, გჯეროდეთ ჩვენი და დაგვიდექით მხარში. ჩვენ ყველანაირი მხარში დგომა გვჭირდება, თანადგომა გვჭირდება, იქნება ეს ფინანსური შემოწირულობა, ვისაც თქვენი კეთილინებიდან გამომდინარე, ვისაც როგორც შეგიძლიათ, ასევე და ჩვენი საბანკო ანგარიში არის აგერ ეკრანზე და შეგიძლიათ აი ამ საბანკო ანგარიშზე, მითითებულ საბანკო ანგარიშზე ჩაგვირიცხოთ, ასევე ნებისმიერ ტექნიკის მაღაზიას, რომელსაც აქვს სურვილი, რომ იარსებოს და იყოს დამოუკიდებელი ტელევიზია, ხალხის ტელევიზია, შეუძლიათ, ასე ვთქვათ, ურთიერთთანამშრომლობიდან გამომდინარე, აი ამ პრინციპიდან გამომდინარე, ის დაგვეხმაროს ტექნიკით და ჩვენ რა თქმა უნდა ვიმუშავებთ მათზე. ასევე ჩვენ ვარ ძალიან შორს, იმიტომ რომ თბილისის გარეუბანში, იქიდან გამომდინარე, რომ დაგვირბიეს რა ტელეკომპანია პეკატივი, მე უკვე მოგახსენეთ ამის თაობაზე და თქვენ იცით კიდეც, ეს არაერთხელ თქმულა ამის შესახებ, ეს იყო 2016 წლის 28 მარტს ღამე, ალბათ, იმიტომ რომ 29 მარტს დილით ჩემმა თანამშრომლებმა ნახეს განადგურებული ჩვენი ოფისი. ამაზე აღიძრა სისხლის სამართლის საქმე, მიუხედავად იმისა, რომ ადგილზე იყო დატოვებული ნივთმტკიცებები, ძალაყინი, თმა, თმისღერი, ფეხის ნაკვალევი და ასე შემდეგ. მოკლედ, ბევრი რაღაც იყო დატოვებული, საიდანაც შეეძლოთ, რომ ექსპერტიზად ჩაეტარებინათ და ყველაფერი გაეკეთებინათ და მიეგნოთ კვალისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ თვითონ, ასე ვთქვათ, შევქმენით ფოტორობოტი აი ამ მტკიცებულებებიდან, აი ამ ფაქტებიდან, დატოვებული ფაქტებიდან გამომდინარე, ეს არ მიიღეს მხედველობაში და საქმე ისე შეიკერა, რომ დაიხურა. ანუ სისხლის სამართლის საქმე კი აღძრა რუსთავის პოლიციამ და პროკურატურამ, მაგრამ დამნაშავეს, ვერ მიაგნეს თურმე ამ მტკიცებულებებზე
კვალი არ აღინიშნებოდა. Მოკლედ ძალიან კარგად ვიცით, სად ცხოვრობდა, როგორ ცხოვრობდა, ვის ხელში არის დღევანდელი საქართველო. Ამას მე ქვეყანას აღარ ვუწოდებ, ესა უკვე აღარც თავშესაფარია, ეს არის, არ ვიცი, რაღაც ხუხულა, რომელიც უკვესაცაა დაინგრება, ვეღარ გაუძლებს ვერანაირ სტიქიურ, ასე ვთქვათ, სტიქიურ უბედურებებს და ის დაინგრება. აი ამ დღეში ვართ, მაგრამ ჩვენ თუ ერთად დავდგებით და გავერთიანდებით, ჩვენ თუ მართლა დამოუკიდებელ მართალ ობიექტურ სიტყვას ვიტყვით რეალური ფაქტებიდან გამომდინარე, ჩვენ ვერავინ ვერ დაგჯაბნის. ხო და ვამბობდი კიდევ იმას, რომ ჩვენ ვართ ძალიან შორს თბილისის გარეუბანში, ჩვენი ხელით გვაქვს გაკეთებული ეს ყველა სამუშაო, სარემონტო სამუშაო, საკუთარი ხელებით გვაქვს გაკეთებული, ჩვენმა თანამშრომლებმა გავაკეთეთ რემონტი. ამას ძალიან ბევრი ხარჯი დაჭირდა, იმიტომ რომ ეს იყო დანგრეული, მიტოვებული შენობა და დღეს ის იქცა, ასე ვთქვათ, დარბაზად, მაგრამ დარბაზობა ბოლომდე რომ ქონდეს, ამაში იგნითა სამუშაოები კიდევ სჭირდება. ამიტომ ყველას, ვისაც შეუძლია რაიმე მხარში, ჩვენთვის მხარში დადგომა, ჩვენ ურთიერთთანამშრომლობის პრინციპიდან გამომდინარე, მივიღებთ ამ ყოველივე დახმარებას და ჩვენს დავუდგებით გვერდში. ასე რომ დავდგეთ ერთად, ეს ტელევიზია თქვენია, ჩემო ძვირფასო და საყვარელო მაყურებლებო. მე შეგახსენებთ, რომ გახლდით ამ ტელეკომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ქეთი სესიაშვილი და მთავარი რედაქტორი ამ ტელეკომპანიისა. მე სიმართლეს არსა წავუვალ, მე თქვენთან ერთად ვარ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ ტელეკომპანიამ შეიძლება ვეღარი არსებოს, იმიტომ რომ ჩვენ მეტი ფიზიკურად აღარ შეგვიძლია, მე და ჩემს მეუღლეს დასამალი. ნამდვილად არაფერი არ არის და არც ხელგამოწოდებელი არ გეაჯებით. ეს არის სიმართლე და მე ამ სიმართლით მოვდივარ. ასე რომ თუ რამე სანამ გავდივარ ეთერში, თუ რამე ტექნიკური წუნი შეამჩნიოთ, ეს იცოდეთ, რომ ჩვენ რაც დაგვჭა ტექნიკა, იმით გავდივართ იოლას და ვაკეთებთ ყველაფერს აბსოლუტურად. ჩვენ თუ კი დაგვახმართ, იმაში შეგვაშველებთ ხელს, რომ ჩვენ სადმე უფრო ახლოს და არა ამ მიგდებულ ადგილას კონდეს პატარა ოთახი თუნდაც იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ რესპონდენტების მიღება, ამაზედაც მადლობას გეტყვით. მოკლედ, ვისაც როგორ შეგიძლიათ, ოღონდ კიდევ ვიმეორებ, არ იფიქროთ, რომ მე ხელგამოწვდილი ვინმეს ვთხოვ რაიმეს. არა, ეს იქნება თქვენი კეთილინებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად აქამდე ყველას, დიდებსაც და ბავშვებსაც, თუ რამე ვასწავლე, ყველაფერს უანგაროდ ვასწავლიდი და ყველას უანგაროდ ვემსახურებოდი. მაგრამ ახლა უკვე ეს უანგარობაც აღარ გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ ფიზიკურად ერთი კაპიკიც აღარ დაგვჭა ჯიბეში. მე მომავალ შეხვედრამდე სტუდიიდან სხვადასხვა გადაცემებამდე გემშვიდობებით და ეს იყო ჩემი გულწრფელი აღსარება თქვენთან. ნახვამდის.